ვენეციის კომისიას ჰქონდა ამ კანონპროექტთან დაკავშირებით ცალსახა ნეგატიური დამოკიდებულება, ვინაიდან ეს თემა მათთვის სენსიტიურია, ჩვენ უნდა გავმართოთ თავი რა. ჩვენ რა თქმა უნდა არც ერთ შემთხვევაში არ ვცდილობთ რომ ხელუხოთ სექსუალური უმცირესობის თემის წარმომადგენელთა უფლებებს. არა, მათი უფლებები უნდა იყოს უმაღლეს დონეზე დაცული, ისევე როგორც ყველა მოქალაქის საქართველოსი. ჩვენ ორადორი ნორმა შემოგვაქვს რეალურად. ერთი, რომ პროპაგანდის ნაწილში, ტელევიზიებით, მსგავსი სცენები ინტიმური შინაარსის არ გადიოდეს, რომ არ ქონდეს ხელმისაწვდომობა ამაზე არასრულ წლოვნებს, და მეორე, კინოთეატრში იყოს ასაკობრივი ცენზი. მეტი ამაში არაფერი არ წერია და რატო ესეთ პრობლემური არის? ბატონ ბეკ, იქ რო ჩაწერთ, რომ ის მაინც გააკეთეთ, რომ ერთ სქესიათა ქორწინებას ხელი არ შეეშალოს, ეს მიუღებელია. ის რაც რეკომენდაცია მოგწერეთ, ეს ნოლია მისი ფასი და ბუნებრივი არ იქნება გათვალისწინებული. მიუხედავად ამისა, მე ჩვენ მაინც გჯერა გვწამს, რომ მომავალში, როდესაც როგორც აქამდე ვაკეთებდით, რომ გიგზავნიდით ყველა მნიშვნელოვან კანონპროექტს და იმ რეკომენდაციებს მაქსიმალურად ვიზიარებდით, რა ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ხალხის ინტერესების შესაბამისია, გავიზიარებთ მომავალში. ეხლა არ გაგაკრიტიკებთ უბრალოდ ის, რაც ჩაწერეთ, ნოლი ემის ფასი და ბუნებრივია, არა და არა ზღოს არ მივიღებთ. არავინ არ ეთხოვს ერთხელ ქორწინების კონსტიტუციიდან შესვლას, ეს არის ტყუილი და კიდევ ერთხელ ეს არის ანტიდასალური პროპაგანდა, ისევე როგორც მათ შორის თავდასხმა ვენეციის კომისიაზე. ქართულის ნებად ყოვის, როდესაც პრობლემას ვერ ხედავს ფუნდამენტურ უფლებებსა და მათ მიერ იმ კანონის ინიციირებას შორის, რომელიც საერთოდ უარყოფს ამ თემის უფლებებს. შესაბამისად, ვითარებაში, როდესაც ეს კანონი პირდაპირ წინააღმდეგობაშია მოქმედ კონსტიტუციასთან, ვითარებაში, როდესაც პირდაპირ რუსულია, იმიტომ რომ განმარტებით ბარათში დასავლეთი გარყვნების ბუდეტყავს წარმოჩენილი, როცა იმავე დროს ამ ტიპის კანონმდებლობის ქონე რუსეთში უმძიმესი სტატისტიკა ბავშვთა უფლებებს და ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს, რომ წინასაარჩევნოდ მხოლოდ ნეგატიური და ანტიდასალური კამპანია ჭირდებათ მათ ხმების მოსაპოვებლად.